Mesame ne dareba? Ne dariqnen mshvidni? Rame tu mat daimqvidron kveqana. Mshvidi is adamiania, romelits aravis atsuxebs, aravis atsqeninebs pirikit qolosa ameps, sheizqnarebs da sheetseva. Mas ketili da saxieri guli aqs. Aseti adamianebi tavndoblod itanen tsqenas, aruris xtebian im adamianebs, visganats tsqena meiges da arpasuxoben igive mokmedebit. Aramet მათ ლოცვებში იხსენიებენ და მათთვის სიკეთე სიტყვა ღვთისაგან. შვიდი ადამიანი არ ესწრაფვის ძალაუფლების მოპოვებას. მისთვის მთავარი არის იმ სულიერი მდგომარეობის მიღწევა, რომელსაც მაცხოვარი გვასწავლის. აიღეთ უღელი ჩემი თქვენზე და დაისწავლეთ ჩემგან, რადგან მშვიდი ვარ და მდაბალი გულითა. და ჰპოვებთ თქვენი სულების მოსვენებას. ასეთი ადამიანები ყველანაირ დაძაბულობას სიმშვიდიდან მოხდავენ. სიმშვიდით მართავენ ყველანაირ გარემოს. უფალი ასეთ ადამიანებს აღუთქვამს ქვეყნის დამკვიდრებას, რამე თუ მათ დაიმკვიდრონ ქვეყანა. და როგორ შეიძლება მშვიდმა ძალაუფლების არმაძიებელმა ადამიანმა დაიმკვიდროს ქვეყანა? ღმრთის ეს აღთქმა ხშირად ხორციელდება. მშვიდი და წყნარი იყო დავით მეფსალმუნი, რომელიც მწყემსი იყო და არც კი უფიქრია მეფობაზე, მაგრამ ღმერთმა აღამაღლა მეფის ტახტზე. ასევე სწორედ ქრისტიანებმა დაიმკვიდრეს ქვეყანა. უფალს უყვარს მშვიდი და კეთილი ადამიანები. თუ ასეთ შემთხვევა რაიმე უბედურება, მას სწრაფად უწევენ დახმარებას, ვიდრე ამახსადა ფიცხ კაცს. თავად უფალი ბრძანებს, ვის მივაპყრობ მზერას, გლახაკს და სულგამზარებელს, ჩემი სიტყვების მოშიშს. მაშას ადამე მშვიდი ადამიანი ღვთის განსაკუთრებული მზრუნველობის ქვეშაა. სწორედ ქრისტიანული ღირებულებები და აზროვნება დღემდე ზოგად საკაცობრიო ღირებულებების ფასეულობებისა და ადამიანთა სწორი აზროვნების განმსაზღვრელი. შვიდ ადამიანს ყველა უყვარს, ცდილობს ხვების გულის მოგებას, თავის შეურაცხყოფელის დამშვიდებასაც კი ცდილობს ყველანაირად. ღმერთი იყო მათთან, ამბობს იგი, მე ჩემი წოდების გამო იმადაც კი არ ავღირვარ. იგი აკურთხებს თავის მოძღვრად, მტრებისთვის ევედრება უფალს, როგორც თავისი კეთილის მყოფელებისა და ახლო მეგობრებისთვის. იგი უბრალო დამეგობრების მოყვარეა თავის საქმიანობაში, ნაკლებად მოლაპარაკე და საუბარში თავშეკავებული. სულის ასეთ მდგომარეობას სიმშვიდე და სიწყნარე ეწოდება. ეს არის გულჩულობა, რომელსაც შეუძლია მიიყვანოს ადამიანი ყველაფრის მიმართ გულგრილობამდე. მღვდელმთავარი ელი თვითონაც დაიღუპა და შვილებიც დაღუპა ასეთი სიმშვიდით. ის კი არ არის მშვიდი, ვისაც საერთოდ არ შეუძლია განრისხება, არამედ ის, რომელიც გრძნობს მრისხანების მოქმედებას, მაგრამ მართავს საკუთარ თავს, ანეიტრალებს მას და მასზე იმარჯვებს. ასეთი სიმშვიდე ნაყოფია ცოდობის გამოჭეშმარიტი სიმდაბლისა და შემოსრულებისა. შვიდ გულში, ამბობს წმინდა იოანე კიბის აღმწერელი, უფალი მკვიდრდება, ხოლო მეამბოხე სული საყუდარია ეშმაკისა. შვიდი ადამიანი ყველაფერში ეყრდნობა ღმერთს. ძიმე განსაცდელების ჟამსაც იობის მსგავსად აკურთხებს ღვთის სახელს. აი რატომ შენატრის ასეთებს თავად გულით მშვიდიდან დაბალი უფალი ჩვენი იესო ქრისტე. ნეტარიყვნენ მშვიდნი, რამე თუ მათ დაიმკვიდრონ ქვეყანა. იგი მშვიდით პირდება ცოცხალთა მიწასაც, რომელზედაც მართალნი დაიმკვიდრებიან უგუნითი უგუნისამდე. იმ ახალ მიწას, სადაც მუდამ იცოცხლებენ და არ მოკვდებიან. აი სად არის ჭეშმარიტი წაურთმეველი ქონება მშვიდთა ზეციური მამის მარადილ სამეფოში. აი შენც, მშვიდო ქრისტიანო, იქ ასწილად იპოვ იმას, რაც აქ დაგიკარგია. რაც უფრო მეტად შეიცნობს კაცის სული თავის ცოდვებს, მით უფრო ხედავს, რომ არა განმართულდეს ყოველი ხორციელი, რომ ყოველი ჩვენი სიმართლე იგივეა, რაც არაწმინდა ძონძი ღვთის წინაშე. ამასთან სინდისი ითხოვს რჯულის შესრულებას, სულ სწურია და ეშურება ღვთის სამსჯავროზე გამართლებას. და გულის სიღრმიდან გამოდიან ღვთისადმი შემდეგი სიტყვები: უკეთუ უსჯულოებათა ებრა მიაგებდე, უფალო, უფალო, ვინ დაუთმოს? და ნუ შეხვალ მონისა შენისა თანა, რამე თუ არა განმართლდეს შენ წინაშე ყოველი ცხოველი. ამიტომ ყველას, ვისაც აქვს სურვილი მარადიული ნეტარებისა,
ყური მივაფხროთ უფალს, რომელიც ბრძანებს. ისწავლეთ ჩემგან, რამე თუ მშვიდ ვარ და მდაბალ გულითა.